ნებისთვის. მე რო დავიწყო ჩვენი სტუმრის წარმოდგენა, ცოტა სასაცილო იქნება, მაგრამ მაინც დავიწყო პროტოკოლი და ვიპირებ ეს ჩვენი სტუმარია ბატონ ლევანი ჩანეიშვილი. ახლა ვეგეთქვით, რომ ეს დღევანდელი შეხვედრა აბსოლუტურად სპონტანურად მოხდა, იმიტომ რომ ბატონ ლევანი სულ რამოდენიმე დღით არის ჩამოსული. უბრალოდ ჩვენი თხოვნა იყო, რომ ამ რამოდენიმე დღეში გამოენახა მას გარკვეული დრო, იმისაც, რომ თქვენ შეხვედროდათ ბატონ ლევანი. Ахта. Здесь ещё один столовый. Арга мурцот, кайбос. Арга мурцот, ахлево. Кто შეიძლება? Дрес, батон Леони. Абдул Ахта განმარტებებს ყველა იმ საკითხზე, რომელიც თქვენ დაინტერესებს. Რა თქმა უნდა, მოგცემთ. Да. Это и тема. Разве ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ? და შეეხება სახიობის აღზრდას და უშუალოდ ის როგორ მიმდინარეობს ჩვენთან და როგორ მიმდინარეობს ოკეანის დაბლა. შეგიძლიათ ამ თემასთან დაკავშირებით ყველა კითხვა რომელიც გაინტერესებს დაუსვათ. ბატონო ლევანი დაფთანხმდა რომ ამ კითხვებს სიამოვნებით მიიღებს და განმარტებებს მოხსენთ. და მე მგონი ჯობია რომ ჩვენ დრო არ დავკარგოთ, იმიტომ რომ მისი დრო გარკვეულწილად შეზღუდულია. Да, да, вот. Ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. დიდი მადლობა, რომ გამოგზავნით. ერთადერთი რამის დავამატებ. ჩაიფა. დრამაზე ბატონ ლევანი თვითონ ალბათ ვერისაუბრებს, მოერიდება. ნაცნობა ალბათ დასე საზოგადოების იცის, ვინც უფროსი ასაკის არის, დანიშნულება ალბათ არიცით. ბატონ ლევანი იყო პირველი, ვინც პირველი მსახიობი, ქართველი მსახიობი, ვინც წავიდა სამუშაოდ საზღვარგარეთ. მიიწვიეს, ჰქონდა მიწვევა და ვინც წავიდა საზღვარგარეთ და ვინც ხარად დამაგრდა იქ. ეს არის ადვილი, ეს იყო საკმაოდ დიდი სიტამამე იყო ამისთვის საჭირო. რისკი მან ყველაფერ ამას გაუძლო და დაძმობილება დღეს აი ამ ნაწილის გამოცდილებაც, მისი წმინდა ცხოვრებისეული გამოცდილებაც თქვენთვის საინტერესო იქნება. ეს საღამოშიდობისა მე ამ საღამოა გვაიცავ. ესე ამიღებული და გამარჯობათ, მე ვქია ლევან ჩანაშვილი, ვარ მსახიობი და ვამაყობ ამით. ასე იწება თითქმის ყველა საოსკარო თუ სხვა ცერემონია ამერიკის მსახიობები მიუხედავად წარმატების პოზიციისა, ყოველთვის იწყებენ თავის გამოსვლას ისე რომ ამობენ სახელს, გვარს, პროფესიას და რომ ისინი არიან ბედნიერები, რომ ემსახურებიან ამ საქმეს. აი ესე მინდა დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა და მე პატარა გეგმა ისქენი, რომ დროის გამო ცოტა სუმბურული არ იყოს ეს ჩემი გამოსვლა. მინდა სანამ დავიწყებთ, უბრალოდ იმის გამო, რაც მოხდა ორი დღის წინ, მე მინდა გთხოვოთ ყველას წუთიელი დუმილი და ფეხზე ადგომით, მაგალითად, ბატონ ქუთარაძეს. შემდეგ ვფიქრობდი როგორ უნდა დამეწყო, როგორ
რა იქნებოდა საინტერესო. მაგრამ გოგამ მითხრა სტუდენტებს ეს საინტერესებთ, ეს საკითხები აინტერესებთ, ეს შეკითხვები აქვთ და მე ვეცდები უბრალოდ პატარა ესეთი მონოლოგი ისტორია დოკუმენტურ მხატვრულ თეატრალური ფილმის სახით. Ты შეიძლება ისე წავიყვანო დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, ხანდახან გადავახვიო, გადავხდე, დავიხსენო რაც ფლეშბექები მქონდეს და აქვე მინდა გთხოვოთ მოტივება იმის გამო, რომ ხანდახან თუ უცხოურ სიტყვებს ვიხმარ, ეს არ არის სპეციალურად უბრალოდ დიდხანს არ მქონდა საშუალება ქართულად ესეთი შეხვედრის და თუ ხანდახან თქვენ ჩემგან გაიგებთ პაუზაში ფიქრის დროს ქართულ ბანს, ვთქვათ პირველ მეორე ხმას თუ შემოვაშვით. ყველაფერი დაიწყო ალბათ ოცნებით. ახლა რომ ოცნება გულისხმობ იმას, როდესაც პატარა ვიყავი ფანჯრიდან ხედავდი და ცხოვრობდი მსახიობთა ეზოში, ხედავდი ქალბატონ სესილიას, ბატონ ეროსის, ბატონ ეროსი ვარჯიშობდა ძაღლით, დეტალებს არ მოვყვები, უკვე ალბათ პორტატული თქვა ყველაფერი იცით, მაგრამ ეს იყო ჩემი დაპირება და ჩემი ოცნება, რომ მოხდარიყავი აი ამ მსახიობთა, გავხდარიყავი მსახიობთა ოჯახის წევრი. აქ იყო ქალბატონი მედია ჯაფარიძე, უმშვენივრესი, რატომღაც ჩემს გახსენებაში სულ ბრუნდება სახლში რაღაცა დაავიწყდა და ბრუნდება. ბატონი მიხეილ თუმანიშვილი ბერეტით სერიოზულად ჩანთით კვეთს ეზოს სუმეშინო და აი ბავშვობაში ვუყურებდი, რაღაცა შიში მქონდა ამ კაცის. და მოხდა ისე, რომ ჩემ ოცნებას წინ აღე, ესე იგი თეატრალურ ინსტიტუტამდე გადაიღობა სკოლა, სადაც იმის გამო რომ როკ ანსამბლი ჩამოაყალიბეთ და გზელით მევით ვცდილობდი რაღაცა ყურმოყრულ მუსიკას დაყრას, რომელიც სადღაც მომწონდა და ჯერ არ ვიცოდი ძირი და ვცდილობდით რაღაცა გავკვეულიყავით, ვიყავი ეგრე ვთქვათ კაპიტალისტური იდეებით გაჟღენთილი საბჭოთა მოსწავლე, რომლის სურათიც იყო გამოკული ვინ გვარცხენს დაფაზე. და მოხდა ისე, რომ თეატრალური ინსტიტუტში ჩაბარების შემდეგ, რადგანაც თეატრალურ ინსტიტუტში გამოცდები ყველაზე ადრე თავდებოდა, ეს სურათი გადაიტანეს ვინ გვასახულებს. და დაიწყო ჩემთვის, მე მოვხდი უნიკალურ პედაგოგთან. ეს იყო ბატონი მიხეილ თუმანიშვილი. ერთი ისიც მინდა გავიხსენო ეპიზოდი, მე იქ როგორც ამერიკაში ესე მოხსოვდი ხერკოვიკაში და გახსენების დროს გავავლებ პარალელს მსახიობობასთან, რეჟისურასთან, რახანა ჩვენი ჯგუფი იყო სამსახიობო სარეჟისორო. ჩვენ საშუალება ჰქონდა როგორც გვეთამაშე, ისე დაგვედგა. რაც შეეხება სიებს, სესილია ბებია მითხრა თაყაიშვილმა, რომ სიებში თუ არ იქნება შენი გვარი, ეზოში არ დაბრუნდებოდ და ესე იგი მდიევარი ხელ სიებს უყურებ და ორი არმოხვედრილი ეგრეთ წოდებული ჩამბარებლის მშობლების აურორა. ახლა შეხედავ თბილისის ჯგუფს, არ გარკვეულია ყველაფერი. გიორგი მარგველაშვილი. დაახლოებით ესეთი შეფასება ჰქონდათ იმათაც, როდესაც სიას უყურებდნენ, იმიტომ რომ ეს იყო დახოცვაუდოდა ჩვენი. გიორგი მარგველაშვილი, ქალბატონ ზინა კვერენჩხელაძის ბიჭი, ალბათ აბა ახლა სხვანაირად როგორ მოხდებოდა ეს ნიჭი. ქალბატონი ნატაშა შენგელაია, ელდარის გოგოა. ქალბატონი მანანე ბერიკაშვილი, გივი ბერიკაშვილის გოგოა. ბატონი გოგა ფირცხალავა, ფირცხალავას დათესავი იქნება ნინო ჩხეიძე, ჩხეების ძიების დინასტიას, ლევან უჩანეშვილი, ირაკლი უჩანეშვილის და ასე რომ სანამ სწავლას დავიწყებდი, ჩვენი ჯგუფი იყო რაღაცნაირად უკვე ყურადღების ცენტრში. და ჩვენთვის იყო ორმაგად სასიხარულო ის, რომ ბატონი მიხეილ თუმანიშვილი ჩაუდგა ჩვენს ჯგუფს და ჩვენ ფაქტიურად
ვისწავლეთ ის ძირითადი იმ ადამიანისაგან, რომელიც იყო სტანისლავსკის, ნემეროვიჩ დანჩენკოს, მერხოლდის, ვახტანგოვის და თუ ამერიკასაც გადავწდებით, ლი სტრასბერგის, სტელა ადლერის და ბოგოსლავსკის, უსპენსკის შემაჯამებელი და ქართულ ენაზე ყველაზე მისაღებად, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის პედაგოგიურ ენაზე დაწერილი და ახსნილი ის მეთოდები, რა მეთოდებითაც აგებულებს დღეს ბევრი ცნობილი ამერიკული მსახიობთა სკოლა. ამერიკულ მსახიობთა სკოლასთან დაკავშირებით გადავხდებით, გადავახ ფირს და ვიტყვი ვახსენე ლი სტრასბერგი. მე მქონდა ბედნიერება გავცნობოდი ლი სტრასბერგის სოლოს ანას, როდესაც დავინტერესდი თუ რა განსხვავება იყო მეთოდსა და სისტემას შორის და მინდა გითხრათ ორი სიტყვით, რომ ეს არის ფაქტიურად მეთოდი არის, ალბათ თქვენც იცით, არის სტანისლავსკის სისტემის გაგრძელება. ახალი იყო, რაც ბატონმა ლი სტრასბერგმა თავისი ექსპერიმენტალური თეატრალური აი ეს მომენტია ექსპერიმენტების დროს გამოიკვლია და გასაგებ ენაზე მიაწოდა ამერიკელებს. გავლენა მოახდინა სამ ადამიანმა ლი სტრასბერგზე, სტანისლავსკის გარდა. ეს იყო გრეგ, სახელი არ მახსოვს, გვარი იყო გრეგ, რომელიც იყო სცენის დიზაინერი, დეკორატორი, რომელმაც ფაქტურად თავისი სკეჩები და თავისი ხედვით ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, თურმე შეიძლება ცარიელი სცენის ისე გამოყენება და ისე დახმარება მსახიობისთვის, რომ მსახიობმა ადვილად მიაქციოს იმ ბუნებრიობას, რასაც მოითხოვე მსახიობისგან. მეორე იყო აპია, რაც მეგრული გვარს გავს, რომელიც იყო გამნათებელი და განათებაზე იყო ესეთი ლეგენდაც, იმის შემდეგ წამოვიდა, რომ განათებარი მესამე მსახიობი სცენაზე. და მესამე ადამიანი იყო არჩიბალდი, რომელიც მათ ერთ-ერთმა პირველმა მასიურ ცეკვებს და მასიურ ესეთ მიუზიკლებს სანახაობას დაუდო თავი. რომ მოხდე ამ სტუდიაში, იყო სამი ძირითადი, ესე გამოცდასავით თქონდათ. ერთი იყო ესე ეწოდებული, რომ გადავთარო პანტომიმა, რაც გვისმოდა ჩვენ უაი გათამაშება წარმოსახვითი საგნებით. ესე იგი, ეს იყო შენი მსახიობის წარმოსახვაზე ალბათ აქცენტი. მეორე გამოცდა, რომ მოხვედრიყავი ამ ლაბორატორიაში, იყო ის, რომ შენ უკვე იქ მოქმედ მსახიობთან იმპროვიზირებულად გაგეთამაშებინა სცენა. და მესამე იყო გაძლევდნენ, ну, თქვა შექსპირის მონოლოგს, რომელიც უნდა გესწავლა. ეს იყო ალბათ მსახიობის მახსოვრებასთან დაკავშირებული და შემდეგ, როდესაც ესე იგი გავაგრძელებ ჩემ მეთოდზე მუშაობაო და დაკვირვებები, ეს თუ სტანისლავსკი ორნაწილად ყოფდა თავის ციკლს, ხო? იგივე პრინციპი აიღო სტრასბერგმა თავის ციკში, რომელიც ფაქტურად დაარქვა მოგზაურობა ფიქრებზე თეატრსა, რეჟისურასა და ასე შემდეგ. მე-20 საუკუნის დასაწყისში იყო ესეთი მიმდინარეობა ამერიკაში, რომ მსახიობს ჰქონდა ორი გზა. ეს იყო გარეგნული ხერხებით თამაში და inspiration ze ahkma shinagani და ფაქტურად სტანისლავსკის სისტემა და მეთოდმა მესამე გზა გამოუნახა. თქვენ შევა დავეზი და როდესაც მე საშუალება მომეცა იმისი, რომ გავცნობოდი მეთოდს, აღმოაჩინე ის, რომ ბატონი ლი, ну, აღმოჩინე ჩემთვის გავიგე ის, რომ ბატონი ლი სტრასბერგი ყველაფერს კიდე უმატებდა
იმ წამიერ ჯადოსნურ დაბადებას, რომელიც იმპულსი ქვია სცენაზე და ახსნით ამას, რომ იმპულსი არ უნდა იყოს მსახიობისთვის ის, რომ მან გადაუხვიოს ან მოცემულ სპექტაკლს, ან მოცემულ მიზანსცენას და იმპულსურად, ქაოტიურად, ფაქტიურად, რახანაც მე ახლა ვიგრძენი ასე, გააგრძელოს სპექტაკლი. აი ამაზე იყო დამყარებული ეს მეთოდები, სისტემები, რომ მსახიობს ჰქონოდა თავისი შინაგანი გამომხატველობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ რომ კონტროლი ჰქონოდა თავისი თამაშის. რაც შეეხება თეატრსა და კინოს, არის მე გავიგე ბატონ გოგასგან ის, რომ აქ არის ისეთი აზრი, რომ კინო მსახიობებს სხვანაირად ასწავლიან, თეატრის მსახიობებს ასწავლიან სხვანაირად. ესაც მაინდამაინც არის და განსხვავება, მაგრამ მაინდამაინც გითხრათ, დიდი განსხვავება არის. და რაში გამოიხატება ის? მოდით კიდევ ვიტყვი, გავიხსენებ ერთ ესეთ ეპიზოდს, რომ გასაგებად ცოტა ისეთი რომ არ იყოს ჩემი მოლაპარაკება. როგორ მოხდი ამერიკაში ალბათ და როგორ მივიღე როლი, როგორი იყო ჩემი პირველი შეხვედრა და რა შემშრელი და რა ხელი შემწყობი პირობები იყო იმისთვის, რომ როლი მიმეღო და დაფუძნებულიყავი შეძლების დაგვარად. ყველაფერი დაიწყო ისევ და ისევ თბილისით, როდესაც ამერიკიდან ჩამოსულმა ტელეკომპანიამ დაიწყო ფილმ ფელკონზე მუშაობა. ეს იყო პირველი ამერიკულ-ქართული ერთობლივი ნამუშევარი. ჩვენი მხრიდან ფილმში მონაწილეობდნენ უშენირის ია ფარულავა თავისი ეთნიკური ლამაზი გარეგნობით და მუგზა რუხაძე თავისი უზადო ინგლისურით იმ დროისთვის. ეს იყო რუსული ზღაპარი ფენის იასნე სოკოლის გადმოქართულებულ ვარიანტი ინგლისურად. შემდეგ, რადგანაც ფილმმა წარმატებულად ჩაიარა ამერიკის ტელევიზიის არქებზე, მივიწვიეს, რომ ეს სპექტაკლი გვეთამაშა, ეს ფილმი სპექტაკლის სახით წარმოგვედგინა Goodwill Games-ზე, რომელიც სიეტლში ტარდებოდა და ჩვენს, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით გამოგზავნეს სიეტლში და სულ გულისხმობდით ველოდი შეხვედრას, აი მაგიდასთან მუშაობას და აი ყველაფერის მეთოდები, რაც ვიცოდით და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ის ცოდნა, რაც მქონდა აქ მიღებული და მე ვერ ვიტყვი, რომ რაღაც დიდი განსხვავება იყო ჩვენ სამსახიობო სკოლასთან და იმათ შორის. პირიქით, იქ ცოტა უფრო დროის სიმცირის გამო შენ მზად უნდა იყო, ტექსტი უნდა იცოდე და არ არის იმის დრო ხანდახან, რომ დაჯდე და ელემენტარულად გაარჩიო როლი, ელემენტარულად აი გამოყო ის მთავარი და როგორც აი თუ გადავხვდებით ისე ამერიკელ აი მეთოდის პოზიციების პროცესში, ქალბატონი უსპენსკაია, რომელიც იყო ამერიკული თეატრის ერთ-ერთი ლაბორატორიის დამაარსებელი, სადაც ლისტრასბერგი მოღვაწეობდა, ლისტრასბერგი იგონებს და ამბობს რყვება, რომ თავის წიგნში, რომ პირველი რაც ეთუდი მივიღეთ, ეს იყო ის, რომ მადამმა, ეს ეძახდნენ უსპენსკაეს, ფთხოვა უბრალოდ დაიწყეთ სიარული. როდესაც ჩვენ სიარული დავიწყეთ, ეს იყო, ჩვენ გზნობდით ცუდა თავს, იმიტომ რომ დავდიოდით და რაღაც უხერხულად დავდიოდით.
შემდეგ მოქცა ესეთი დავალება, რომ აიღეთ ციგნები ერთი კუთხიდან და გადაიტანეთ მეორეში და თან იფიქრეთ, აი ბოლოს რა ფილმი ნახეთ, რაც კონკრეტულად იფიქრეთ რამზე. და ამან ფაქტურად გამოიწვია ის, რომ ჩვენ დავიწყეთ თუ ხელებს რა უღოთ, ეს არის ალბათ ყველა მსახიობის ესეთი ყველაზე დიდი მტერი ხანდახან, რომ ამისით ხელებს რა უღოთ. დააკვირდით, რას აკეთებს ქალი, როდესაც არ იცის კონკრეტულად რა გაუკეთოს ხელებს. პირველი შემოსვლისთანავე თუ არა ხანდახან არის ის, რომ ქალი შემოდის უკვე და ესევე დაამთავრებს სცენას, ესევე ფაქტურად არის კომფორტაბლურად ზნობს თავს და კაცი იგივე ჯიბეებში ხელჩაწყობილი, ან სიგარეტით. ადრე ჰამფრი ბოგარტმა მთელი თავის შემოქმედება სიგარეტით გაატარა, გავსურთ ალბათ, და ეს იყო ფაქტორი, ის დამხმარე საშუალებები, რასაც მსახიობები იყენებდნენ იმის გამო, რომ კომფორტაბლურად ეგზნოს თავის სცენას. ეხლა რა შეეხება კონკრეტულად, ალბათ ბევრ კითხვაზე გავცემ პასუხს, თუ ვიტყვი რა უძღოდა წინ აი ჩასვლას, აი ამ ფილმის შემდეგ იყო ფილმი სტალინი, სადაც კაგანოვიჩის როლი ითამაშა და მომიწია ბედნიერება და წილად გამუშავა რობერტ დიუვალთან და პრემიერაზე მიმიწვიეს ჰოლივუდში. ითამაშა ამერიკულ ფილმებში უნდა იყო ამერიკის კავშირის, ანუ გილდიის წევრი. რომ გახდე გილდიის წევრი ამერიკის, უნდა კონდეს რამდენიმე ფილმში უკვე ნათამაშები. ასე რომ აი ეს ყველაფერი ალბათ თავის დროზე იმით მოიგონეს, რომ არ ყოფილიყო ადვილი ყველასათვის მისაწვდომი გილდიის წევრობა. ერთი მხრივ, როდესაც შეხვდები გილდიის წევრი და ალბათ ის ორი ფილმი და არ მეხმარა მე ამაში, არის დიდი შეზღუდვები. შენ ფაქტიურად არ შეგიძლია წახვიდე და ითამაშო არა კავშირის, ანუ გილდიის, თუ არ არის ფილმი გილდიასთან კავშირში, ევროპული ფილმები და ასე შემდეგ სპეციალური კონტრაქტის გარეშე. რაც შეეხება თვითონ ჰოლივუდში, აი ამ ფაბრიკას, თუ როგორ ქმნიან ვარსკვლავებს, ვარსკვლავები იქმნება ჰოლივუდში იმ დემოგრაფიული ხალხის გათვალისწინებით, რომლებიც უმეტესად არიან პოტენციური მაყურებელი, ხო? ეს არის 56% კალიფორნიაში უკვე ლათინურად მოლაპარაკე, ესე იგი მამათ უნდა ლათინო მოლაპარაკე ვარსკვლავები. აფროამერიკელებს სჭირდება თავიანთი ვარსკვლავი, ირლანდიური წარმოშობის სჭირდება თავიანთი ვარსკვლავი და ასე შემდეგ. და როგორც ადრე საბჭოთა კავშირის დროს იყო დაახლოებით იგივე პრინციპი, რომ ყველა რესპუბლიკას უნდა ყოლოდა ერთი საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი და აი დაახლოებით იგივე პრინციპზე იყო ალბათ ეს აგებული. თვითონ თუ გავიხსენებთ და არ მინდა რაღაცა ლექციასავით გამომივიდეს, იმიტომ რომ თქვენ ფაქტურად ხართ ინსტიტუტში, რომელიც ჩემთვის არის ფაქტურად თქვა, ეს არის ის სკოლა, რომელიც და ის მეთოდებზე ავარ აღზრდილები, რომლის გამოც ახლა ამერიკელი მსახიობები ჩამოვიდნენ მოსკოვში, რომ მოსკოვში ისწავლონ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ დრომ შეცვალა ამერიკული სკოლის პრინციპები. თუ ადრე სტრასბერგი იყო და იყო პლეა და ისეთი მსახიობის, როგორც არის მარლონ ბრანდო, ალ პაჩინო, დენირო და ასე შემდეგ, და იყო ოქროს ხანა, თუ გავიხსენებთ იმ ფილმები, სადაც იყო აი ამერიკული ოცნების ზეიმი თავისი დიდი მანქანებით, დიდი ცხოვრებით, და ამ დროს, როდესაც იქ დეპრესია იყო, ისინი ცდილობდნენ, რომ ლამაზი ცხოვრება ეჩვენებინათ თავისი ჰეპი ენდით, კეთილი დასასრულით,
რაშიც ყველა ჩვენ მიყავით შეყვარებული, იმდროინდელ სახიობებს იმის გამო, რომ კომპეტენციაში უხდებოდათ ყოფნა, უხდებოდათ, რომ ყველაფერი გაეკეთებიათ, ცეკვა, სიმღერა, მსახიობთა ოსტატობის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი გახდა. შემდეგ და სკოლებიც თავისთავად აი ვისტრასბერგის და ადლერის, ესე იგი ძალიან ესეთი დიდი გავლენა ჰქონდა სხვა სკოლებზე და შემდეგ იმის გამო, რომ შეიცვალა თვითონ დამოკიდებულება ხელოვნებისადმი, ახალი ფორმები შემოვიდა, გაჩნდა ოპირიანი სამკვირიანი სამსახიობო სკოლები. ფაქტურად მიიყო დაამთავრება სამკვირას, მოქცემენ ორი კვირა, რომ დიდი წიგნები იკითხოს, სტანისლავსკი ინგლისურად ძალიან ძნელი გასაგებია, და შემდეგ სამი კვირის შემდეგ გაძლევენ ესეთ დიპლომს, congratulations, გილოცავთ, დღეიდან თქვენ შეგიძლიათ ვთქვათ, რომ ხართ მსახიობი. ამ დიპლომით თქვენ რა თქმა უნდა ვერსად ვერაფერს ვერ მიაღწევთ, ეს არის ნათესავებისთვის კედელზე გაკრული, აი ბატონო დაამთავრე ოპირიანი სკოლა და დღეიდან შეგიძლიათ მსახიობი დამიძახოთ. მსახიობისთვის ძირითადი რაც ამერიკელებიც ამას არ უარყოფენ და ჩვენც არ ვისწავლეთ, არის ალბათ ელემენტარულად რომ დავიწყოთ, თუ როგორ დადის ხო მსახიობი, როგორ მეტყველებს, როგორ აზროვნებს, როგორ უსმენს, როგორ რეაგირებს და ასე შემდეგ. ის პირველი საწყისი ეტიუდები, რასაც გადიოდნენ იგივე ამ ექსპერიმენტალურ თეატრში. აი მინდა ერთი ის ეპიზოდი გავიხსენო, როდესაც მერლინ მონრო, უკვე აღიარებული ვარსკვლავი გადაღების მოედანზე, შეხვდა სცენის კორიფეს ოლივიეს, როდესაც ლორენს ოლივიეს, როდესაც ისინი შეხვდნენ, ლორენს ოლივიე ცდილობდა ფაქტიურად გამხდარიყო კინო ვარსკვლავი, თავისი თეატრალური ხერხებისგან ეთქვა უარი. ეხლა მე პასუხობ ალბათ იმ კითხვას, რა არის განსხვავება კინოსა და ხერხებს და თეატრ შორის, ხოლო მერლინ მონრო, რომელიც ფაქტიურად ცდილობდა მსახიობის ოსტატობის დაუფლებას, მიმოწერო ჰქონდა ლი სტრასბერგთან უამრავი შეკითხვით და უამრავი ესეთი თხოვნით, თუ აეხსნა ესა თუ ის სცენა. ყველაფერი კინო კამერის წინ, როგორც თქვენ მოგეხსენებათ, პატარავდება თუ არის ლაპარაკი მსხვილ ხედის გადაღებაზე. შენ ფაქტიურად არ შეგიძლია გახვიდე კადრიდან და ესეც ერთ-ერთი ეხლანდელ სკოლებში ფაქტურად ასწავლიან იმას, რომ კინო კამერის წინ მსახიობმა შეძლოს იმ ემოციის გადმოცემა ესეთი შეზღუდული ფორმებით, რომ ეს შინაგანად თვალების საშუალება იქნება, თუ სხეული თუ ხმა, შეძლოს იმის გადმოცემა, რასაც მაგალითად სცენაზე დაჭირდება სხვა მასშტაბები და სხვა დიაპაზონი. კიდე რა შეგვიძლია ვთქვა ჩემი ექსპერიმენტიდან? ვიტყვი უბრალოდ გავიხსენებ რამდენიმე ეპიზოდს, ესეთი დავიწყებ ბავშვების ოცნება ავისრულებ, როგორც ყველა ბავშვი მეც გავიზარდე ჯეკი ჩანის, სტივენ სეგალის ორთაბრძოლებზე, ჩვენი ოცნებებში ბევრჯერ ბიჭკუბია, დაგვიყრია სხვადასხვა გალაქტიკები და ასე შემდეგ. და ერთჩვენიერ დღეს დილით გაისმა ზარი და ავიღე ისე ავტომატურად კურმილი და მესმის ხმა, ლევანი, ესეთი ხო ვიღაც მაიმუნზე, ეს ის სტივენ სეგალ. Ну, ვიფიქრე ნამდვილად ვიღაცა ესეთი ღადოვის ტალღაზე დილიდა და მოთხარი იასმენტკი ისი მარმონ ბრანდო და დავკიდე ორმო. დავკიდე კურმილი იმ მომენტში ფაქტიურად ჩემმა შინაგანმა, ესე იგი თუ პარალელს გავავლებთ სტანისლავსკის იგივე სისტემასთან, ილუს
ილუზიურმა ესეთმა შეფასებამ უცებ გამომაფიზლა და ფიქრობდი რომ ნამდვილად ხმა გავს და ამ ფიქრებში ჩამეწირე, როდესაც გაისმა მეორეჯერ ტელეფონის ხმა და რავიღე ბატონმა სტივენმა, რომელსაც ვიცნობდი ორთაბრძოლების კონფერენციებიდან და ესეთ შეჯიბრებიდან. ის აიკიდოს მიმდევარია, მეკორეული ჰაპკიდოს, ერთი მწვრთნელი, რომ გასაგები იყო სრაზე არის ლაპარაკი და მეუბნება, რომ ლევანი, ლევანი ქართულად როგორი ლაპარაკებდა ესეგან, ლევანი, ბიჭო, არ დაგიდო ყურმელი, სტივენი, ასეგანი. მეც ახლა სტივენ და მეც სტივენის ხმის და იმის გავლენის ქვეშ მოვხვდი. ბაბადი, რა დაგიკიდე, ყურმელი, ბიჭო, ამდილა ადრიანა, რას წარმომიდგენდი, რომ ასეთი ბედნიერი დილა გამიწენდებოდა სტივენმა. რატო არ მოხვალ, ჩემთან გამოიარე სახლში, ბიჭო, და სცენარი მაქვს შენთვის გამზადებული. მივედი სტივენთან, ესე იგი მოვცა სცენარი და მითხრა, რომ წაიგითხე სცენარი ამონტში, რომელი როლის გნებავს, ოღონდ მაიკლს მე ვთამაშებო და ესე იგი ფაქტურად ამის შემდეგ მოხდა ის, რომ ჩვენ ერთად წავედით რუმინეთში თავის ვიტრინამ, სტივენი ცდილობს, რომ ბლუზი დაუკრას გიტარაზე, იმ დროს მე, როგორ თქვა ქართულად, ჰარმონიკაზე ვსწავლობდი ესე დაკვრას და ჩვენ ორივე კმაყოფილი იმის გამო, რომ ერთმანეთს შევეცვეთ, მაგრამ უკმაყოფილო თვითმფრინავის წევრები, რომელიც ხმას ვერ ამბობდნენ, რადგანაც სტივენის ჯგუფის წარმომადგენლები იყვნენ და ისე ფიქრობდნენ თავს, რა განაცხადა ბიჭებო. ესე ჩავფიქრე რუმინეთში და ამ მუსიკალური ესე დუეტის შემდეგ მოხდა ის, რომ სტივენი შემოდის ჩემთან საგრიბო ტრაილერში და მეუბნება, ბიჭო, ლევან, სცენარის მიხედვით ჩვენი ჩხუბის შემდეგ ხო კლავ მწარედ, მოთხარი კი ძალიან მწარედ არის დაწერილი ეს ყველაფერი, თავისი ცემი, თავისი ესე თავისი წმევი, თავისი სისხლებით, მასე არ ცემდა არ მოკლა, დაგაბრმავე ბიჭო. და ესე ორი თითით, ორი თვალი გამოვარდნენ, მაგრამ მაყოფილები ორივე, რომ ეს რაღაცა სცენაში იყო, ესეთი რაღაც ეპიზოდი იყო და აქვე მინდა გავიხსენო, უცებ ქართულ ფილმიდან, რატომაც უცებ მომივიდა ის, თემურ ფალავანდიშვილი იღებდა ფილმს „ჯადოსნური რამე“, ამის ნანახი გაქვთ არა? მე ვთამაშობ ტყის დამცველს, ოჩო პინტრეს, ესე იგი წვერით, ულვაში წარბებით, რასაც ბებიაჩემმა რო ნახა ფილმი თქვა, დაიყო თხილის კონჩიკის გამო დაგარნი დაგნიშნეს როლზე, არაფერი არ ჩანდა ფაქტია. და ჩემ მოწინააღმდეგეს თამაშობდა, ესე იგი მონადირეს, ჩვენ სახლოვანი სპორტსმენი, მსახიობი, რეჟისორი, მოღვაწე ბატონი სოსო ჯაჭვიანი. და ესე იგი ფაქტურად სცენა არის ისეთი, რომ ესე იგი სოსო ზგმირი უნდა მოვიდეს, დაღლილი, ესე იგი წინაპირობა არის ის, რომ სოსო არის დაღლილი, ვერინადირა და მოდის ჩემთან, რომ მე მივცე ნადირობის საშუალება. სცენარის მიხედვით ესე იგი ორი პირიანი, შიერი, გამწარებული, ნერვიული, წერია შემოვარდა სცენაში და ეცა ოჩო პინტრეს და ეხლა ვთამაშობ სცენას და მე ფაქტურად ჩემთვის აი პატარა ის ხოდა ჩემი საყრამო, მოულოდნელად უცებ შემოდის სოსო და უსმენ სოსოს, თუ გავიდო რა უნდა. და სოსო შემოდის, შუბი უკავია, ტანზე მოდ მოიკო მიტიჩი და შემოდის. ოჩო პინტრე, მომეცი საშუალება რომ ვინადირო. ну мой да помолчи что байно бара вакунда иго ай гамцарებულიო და ხედი გამი ჩვენ მინდრე მომიცი რომ ვინადირო გავიშდი მომეთ გამიყანა ეს რა ქვია თემურმა და ზეგადეთს რაღაცა უნდა ვქნათ ვარ ტყეში. მე ვთქვი, ალბათ, მოდი ფიზიკურად დავღალოთ მეთქი.
გააკეთა. Ну, айти ос ხლა ფაქტიურად გააკეთოს ხელზე აწევა. უცებ არ გავშეგები და გადახვდები ზუსტად იგივე სცენა იყო, როდესაც ალეგ ბოლდვინმა გადაწყვიტა რომ მოეხტინა ალბათ რაღაცნაირად თავისი მომზადებით განეცვიფრებინა ჰოპკინსი, როდესაც ერთად იღებდნენ და ჰოპკინსი ყავასვამს და ალეგ ბოლდვინი არის ჩამოწევაში, აწევაში უყურებს და ჰოპკინსმა try acting სახიობობა წადებდა. ამ დროს ეხლა გამოვა ლუკან და სოსოსთან მივიდა და სოსომეთქი ზე გადადის და რაღაც დაღლილი უნდა იყოს, რაღაც ერთი უფრის წვეთი უნდა ქონდეს და იქნება აწევა გააკეთე. მაშინ ამას ვეძახი ჩვენ აჯიმანიას. და მიჩი შუბი დაჭირა და რამდენჯი უთხარი არის რამდენჯერე შეგიძლია. და დაიწყო. ასი ჩვენით 200 300 1000 იდეა 1000 რას პატარა გამოვიდა ეს ოფისი მაგრამ ალბათ კარგია დავიწყოთ და ხარ გასეს ну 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 говорика да ще хоть там царегули ха что пинтре десеги аранера гармохерца да гайкецио утра темурма იქნება айгит мирбина да гайкца сосо да рагац 15 წუთიანი შემდეგ მოდის დაჩხაპნილი ამ ხეებით ოფეანე გაუბედრეული და ვიცოთ ახლა და the action motor რაღაც ყველა ენაზე დავიწყეთ გადაგება და უკვე შემეშინდა რაღაც ძალიან აგრესია გამოვიდა შუბი წვეტიანი და ვიცო და იცო ესეთი უბრალოდ გამახსენდა რომ არის კინოში ხანდახან ხდება და იმის გამო რომ ჩვენ მიგვეღწია ამ გმირისთვის იმ ეფექტს გამოვიყენეთ სინთეზური კინოს ხერხი და ბატონი სოსო ჯაჭვიანი გაახმოვნა ცხოვრებულმა გარდაცვლილმა უსაყვარლესმა სახიობმა ზურა კაფიანიძემ და ეს სცენა ბოლოს ესე გამოვიდა ეკრანზე. Это бинде моменти. Хасеро, амит უბრალოდ გავიხსენე ის ლამაზი მომენტი გადაღებიდან და კინოში არის ხოლმე ისეთი ფაქტი, რომ გარეგნობის გამო ხშირად მაგალითად თუნდაც ავიღოთ აი ჩემთვის ულამაზ არამედ ჩემთვის საქართველოსის ერთ-ერთი ულამაზესი მსახიობი ულამაზესად მორგებულ როლში, რომელიც დარჩა ესე როგორც მახსოვრობაში, ეს არის ნიკა ქავჟარაძე ნაფის ხეში. კიდე რაღაცა უცებ ნოსტალგიური იმას ტალღაზე დავდექი სოსოს გახსენების შემდეგ ქართული ფილმი გამახსენდა თავისი რაღაც პატარა ეპიზოდებით. თუ თავი არ შეგაცგინეთ, ერთ ეპიზოდსაც გავიხსენებ. იყო ესეთი რეჟისორი, არ ვიცი ახლა ახალგაზრდაობას შეიძლება ფილმები გაგნანახი, იყო ნიკოლო სამიშვილი. არაფერს არ ამბობს ეს. შეკვეთრა მონტაჟი. კი, არ ვიცი. ნიკოლო სამიშვილი იყო უნიკალური რეჟისორი, მხოლოდ და მხოლოდ ერთი თვისებითაც. ხო არის გადაღება, არის ესე იგი კინოწარმოება, მოსამზადებელი პერიოდი, გადაღების პერიოდი და სამონტაჟო პერიოდი. ფილმს ამთავრებდა მოსამზადებელ პერიოდში. ესე იგი, უცებ იწებდა ფილმს და ფაქტურად სანამ სხვები სინჯავდნენ, სახიობებს იყვნენ, უცებ გადაღებული იყო ფილმი და ნალახი თუ გაქვთ ფილმი მერლუნი. ბატონ ზურა ცინცკილაძის შესრულებით, არ ვიცი ბატონ ზურა თუ არის უნდა მოსულიყო. დარბაზში
დარბაში ძალიან სასიამოვნოა. ბატონო ზურა გახლავთ ჩემი დიდი ხნის მეგობარი და კოლეგა, ჩვენ დიდი ცხოვრების გავდით ერთად და ამ ფილმს ჩვენ ადრე ერთ ფილმში მივიღეთ მონაწილეობა ბატონ კოლასთან ერთად და რომ დამთავრდა ეს ფილმი, კოლასთან შევედი, მეულუდის გადაღება უნდა დაიწყოს კინოსტუდიაში და ახლა უცებ აი რაზეც ვილაპარაკი, როგორ დადის, როგორ ლაპარაკობს და როგორ უყურებს, ახლა ვეცდები ბატონ კოლას სამიშვილი ახლა წარმოიდგინოთ აქ შარვალი და ყველა სამიშვილის ესე იგი ვიზუალურად ტუჩი ქონდა რაღაც ეს ერთ შედარებიოდა და დაჭდა იმ მომენტში, როდესაც მე შევედი და ბატონ კოლა მეთქი, რა ქვია, სად არის მეთქი, ისე რა ქვია, მთავარი როლი მეულუდი დაგეწიათ მე. კაცო, შენ რა ხარ? ისეთი ხარ და მეულუდი ბიჭო ტან აყრილი და ესეთი ვაშკაცი უნდა იყოს და ზურა დავნიშნე ძინჩილაძე. აუ შენ გაიხარო მეთქი და ესე იგი დამთავრდა ეს იმით, რომ ზურას იღებდი უკვე ფილმში და ბატონ რეზო ჩხეიძე სააქვს შეხვედრა თავის სტუდიაში. ბატონ რეზო ჩხეიძე ძალიან კაი კაცია, მაგრამ ძალიან ესე თავისებური. და ბატონ კოლა გამოთქვა მტრებაზე ესეთი აზრი, რომ ბატონო რეზო რა არის, რომ კინოსტუდიაში მოიყვანეს თავისი შვილები და აღებინებენ ფილმს და ბატონ რეზო დაიწერა. ბატონ კოლა ვერთიო მაჩვენეთ თქვენ სინჯებიო. ბატონო რეზო სინჯები კი არა, მე უკვე თითქმის ფილმი დაამთავრებ. ჩვენ ფაქტურად როგორც კი გამოჩნდა ბატონი ზურა, რეზო მარო შესასვლელი არის მთავარი გმირი. როგორ ბატონ არა გასინჯეთ ბატონი, ისე გასინჯეთ ლევან უჩანიშვილი, ზაზა კოველიშვილი და რამდენიმე მსახიობი ჩამოთვალა. მეორე დღეს ხედავ კაცო დამზერს ის ყველა სანიშვილი კინოსტუდიაში მომალები რაღაც არის რა ხდება და შევედი ოთახში. ბატონ რაფერ დავსალებულ ხარ ამ ორგვირაში? ამ ხარები რა შემეთქი საქმე და რა ხდება და ზურამ რაღაცა მიზეზების გამო ვეღარ შეძლო ვერდეულება რა შეა საქმე გაგრძელება ფილმის და შენ უნდა გაგსინჯო, მაგრამ გეტყვი რომ მურტალოც არის ამ როლზე გასასინჯი. მოთხარი კარგით მეთქი არფერი არ ვთხარი და ჩავედი ეზოში ვხედავ ზურას, რომელიც აქამდე თავის სათამაშო კინო ცხეს და უმეგობრდა ისე რომ უკვე ერთმანეთზე ლაპარაკებოდნენ. და მინახე ჩურჩულება რაღაც ცხეს და ტირის ცხენი აზნარებს უნდა არავის არ დავისვა, მე ვიყო არ დავისვა და ამ დროს რომ დავინახეს რა თქმა უნდა შევიკრიბეთ მე ზაზა კიდე რამდენიმე მსახიობი და ა შენ არ შეგიძლია ეს ხო ვიცი და შენ გენაცვალე ხო და შევიდებით და გადავწყვიტეთ რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთებინა და ისე რომ სინჯები ჩადმიშალა რომ ბატონ რეზოს არ ქონოდა იმის საშუალება და რომელიღაც ჩვენთანგანი აღერჩია. მეორე დღეს ხდები ბატონ კოლასანიშვილს რომელთანაც მივიდა ზაზა კოლონიშვილის სცენარის გამო, რომელ სცენარსაც მე მეღოდებოდი, მე ახლოს ხოვრობდი და შევედი თუ არა კოლაბი. კაცო, ეს ზაზა კოლონიშვილი გადაბრებს რა იყო მეთქი? კაცო, მე ვიდა გუშინთან დასახში სცენარიზე. მერე მეთქი ბატონ კოლა. კაცო, უნდა დევილოცო სახში პირველად ვარო. აუხა საკეთებს მერე ბატონ კოლა მეთქი და მე მეგონა გადაღა. კაცო, მერე რადგან და ერთი ბოთლი კონიაკი დევილოცა. მერე თქვენგან გამეხარდება სცენარის მოსმენაო მეცხრა და დევიწყე კითხვა. დაიხსნა მეორე ბოთლი კონიაკი, ცოტა ცუცუნათი კაცი იყო და ამასაც იბაშოვდა. დაიხსნა მეორე ბოთლი კონიაკი. შემდეგ მეთქი მეორე რომ დავიე და მეხამე რომ დახსნა, მაშინ თქვა რომ მე უფრო სცენარი მესმის, თავი რომაკ მაგიდაზე დადებულიო. თავი დადო მაგიდაზე და დილამდე არ უღია. მოხსენიო როლიდან.
Ну, мец фактиурат მთელი სინჯები გამოთამაში გარეთ, რადგანაც ესეთი მოცემული პირობა იყო, მე ვლუდი მოდის პოლიციის უფროსთან და მე ცხენით და მე გარეთ ვაჭენებითო ვერ მომნახე ადგილი გასაჩერებელი, მოკლედ მთელი სმენა იყო პოლია დამძლევრი. სხვა ხარ ბაცო, დაფნა ბატონო პოლია არ შედა. და ასე რომ ბატონმა ეს რომ როდესაც გაიგო ეს ყველაფერი დაგვიბარა და გითხრა რომ ერთი მინდა ვიცოდეთო აი ეს იყო მთელი აი ამ მოთხრობის აზრი ალბათ არანაირი კარიერის გამო მეგობრობაო არ დააყენოთ მეორე პლანზე არანაირი როლი არანაირი ფულადიანას გაურება არ გიქს იმას რომ გული დაწყვიტო მეგობარს თუ შეგიძლია შენ ყველაფერი გააკეთო იმისთვის რომ ის იყოს ბედნიერი და მე მინდა თქვენს ნებართვით კიდევ ერთხელ მოვესწრო ბატონ ზურას რომელსაც უზადოდ შეასრულა მელოდი და მაგაზე უკეთესად ალბათ ამ როლს ვერც მე და მაშინ გადავაფიცებ ერთ ეპიზოდს გავიხსენებ ამერიკული ფილმიდან და მე რამდენიმე შეკითხვაზე თუ რაღა ამ როდესაც ბატონ სპაიკის ფილმში მივიღე როლი ეს იყო მართლა ჩემთვის ერთ-ერთი უბედნიერესი დღე ეს არ იყო სტივენ სეგალის ვარიანტი სპაიკ ლი ფილმში მოსახვედრად იყო სინჯები და იმ როლზე ეს იყო უკრაინელი ნათლი მამის როლზე ანკალ ნიკოლაი თუ გავნალახი ამ 25 საათი ფილმი ედვარდ ნორტონი იყო ჩემი პარტნიორი ანუ მე ვიყავი მისი პარტნიორი მეორე ფილმი იყო 3000 კაცამდე ამ როლზე სინჯებზე სხვადასხვა ქვეყნის უკრაინული რუსული სლავური ნიუ-იორკი ლოს-ანჯელესი ჩიკაგო უკრაინა და მოსკოვი მე გახდით მაშინ საქართველოს თბილისში და აგენტმა რომ დამირეკა მითხრა რომ მეუთხარი ეხლა თუ 3000 კაცი მაქვს 0.00 რაღაც პროცენტი ალბათ ამ 3000 კაცში ხო ეხლა აქედან თბილისს მოწდე დიდი ხანი არ ვიყავი პირველი ჩამოსვლა იყო და გამოვხანდი უკან და არ მივიღო ეს როლი გული უნდა დამწდეს რატომ გული წამოვიდე თბილისში არ წამოვიდე და ფაქტურად ეს არის ის შანსი, როდესაც ჰოლივუდში თუ გაქვს ერთი რაღაცა პატარა შანსი, უნდა გამოიყენო. და ამის გამო იყო რომ დავთანხმდი, გამომიგზავნა ესე იგი სცენა, წავედი თეატრში რაღაც როგორ შემეძლო მოვემზადე. ბოლო დღე იყო ჩავწერე ვიდეოზე გავაგზავნე და ვიყოფებოდი აი როგორც მოგახსენებთ კორეა თაუნში ჩემს ესე იგი ბავშვობის ჭიას ვახარებდი ვარდიშობდი და დამირეკა აგენტმა რომ დისნეი სტუდიიდან დაგირეკეს რომელიც იყო უშუალო პარტნიორი სპაიკლისთან წარმოადგენენ ლოს-ანჯელესში რომ ერთ-ერთ ყველაზე დიდ კასტინგ დირექტორს უნდა შენინახო კიდევ ერთხელ უნდა სინჯები, თითქმის ყველაფერი გადაწყვეტილია, მაგრამ აი უნდათ რაღაცა კიდე მივედი, გავითამაში სცენა, ორი სამვარიანტი ჩაწერეს და მეორე დღეს აგენტმა მომილოცა, წავედი, გადავიღე ფილმი ისეთ მსახიობებთან, როგორც ვახსენე, ედვარდ ნორტონი, როზარიო დავსენი, მაშინ როზარიოს პირველი როლი იყო ტონი გუს, რომელიც ცნობილი სპორტსმენია, იკავოსაზე ჯაჭვიერი ესე თქვა. და მოხდა ის, რომ ფილმის გამოსვლის შემდეგ ნიუ-იორკში ყოფნის დროს ერთ-ერთ ესეთი მეგობრულ პარტიზე უკრაინელი ებრაელი ქალი მოვიდა ჩემთან და რუსულად მეუბნება. ძალიან სიმპათიური, ალბათ ძალიან მომაზე ქალი იქნებოდა თავის დროზე. მეუბნება რომ ლევანჩი კრდნო. У меня к вам просьба. Исвет ветки. Вы знаете, русулат შემიძლია გავაზობთ გადავთანხმდეთ ყველა. На, но у меня соседи, которые меня беспокоят. მალადი ახალგაზრდა ბიჭები არიან, რომელიც ჩემეზოში ხრიან, ნაგავს, რაღაცა ყოველთვის ხმაურია, გაუთავდა, ვერც დავიძინე, ვერც ისქენი
და რაღაცა უზრდელურად მეპყრობიან და მე უცებ ვერ მე რა მომეულება მასონობის და უცებ გააძლე რომ მე გნახეთ თქვენ 25 საათში თქვენ ხომ რუსი და ესე თქვა რუსი ვიჟე რუსკი კრიოსნე отец და იყო ერთი ფილმი კიდე ეს რუსკი კრიოსნე отец სადაც რუსულ მაფიის მამას თამაშობდი და ალბათ ამ ორმა ფილმმა სხვათა შორის გააკეთა ის რომ წამოშვის წინ გაუმიგზავნეს ინტერნეტით ცნობა იმის შესახებ რომ მე მოვხდი იმ რამდენიმე მსახიობის სიაში რომლებიც ამერიკის კინემატოგრაფში შევიდნენ აი იმ ფლოსნი აცეცების ანუ ნათლი მამების თამაშით მარლონ ბრანდო ალ პაჩინო დე ნირო და მე ამ ხალხს ესე იგი იმედი ერთადერთი ეს მეტყვა მე ვიყავი და მინდოდა რაღაც დახმარებოდი და მეოთხარი ничто мне делать сделайте что вы хотите только угомоните их რაღაცა დააწყნარეთ ეს ფეცები და ახლა ნიუ-იორკში სადაც ის კალი ცხოვრობდა ის დროი მოკიდე როდესაც იყო მობილი საბჭოთა კავშირიდან ჩამოსული სხვადასხვა რესპუბლიკის წარმომადგენლები და ერთი ჩეხოსლოვაკიაში უთხარი ეხლა ვაი შეიძლება трудно მე თქვი ჩვენ რამე თალია და რაღაცნაირად იქნება წავიდნენ ესე იგი არ ვიცი რა გადმოუთხებ თორე ნიუ-იორკი ვაიცი ესე იგი რა გააკეთეს არ ვიცი ამ ხალხმა სპეციალურად მოითხოვა შეხვედრა ჩემთან ესე იგი ნიუ-იორკში ყოფნისო შევხვდი და მეუბნება ლევანჩი родной огромное вам спасибо они так изменились даже когда они едут в маркет заходит и спрашивает надо ли мне хлеб ასე რომ ხანდახან შესრულებული როლი რომელსაც სახიობი თამაშობს შეიძლება მაყურებელი ჩვენს ვაიგივებთ იმ როლთან და თქვენს წინაშე ახლა ერთად პატარა ამოცანამდე სურვილ მსახიობობა და ბიჭს იგივე ლი სტრასბერგის წიგნიდან პატარა დიალოგი რომლის მაგალითზეც ალბათ ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ თუ რა არის საჭირო სცენაზე მსახიობებისთვის რომ უმოქმედოთ და არ იყვნენ და იცოდნენ ხელები საწაიღონ და რომ ეს ყველაფერი გათამაშდეს და რამდენ ვარიანტი შეიძლება გათამაშოს სხვათა შორის ბატონ მიხეილ ხმალიშვილი ამბობდა რომ ერთი და იგივე ისტორიის მოყოლა შეიძლება 80 კიდე პლუს ვარიანტი ასე რომ როგორ გავაკეთოთ ახლა მინდა თქვენი ამის დროც რაღაც აკარტ საათი და გარაფერი რამდენი ხანი დაგშე ბატონ გოგა თუ აკარტ რამდენსაც ისურვებთ აბა დაკითხე ჟანკადა და ესე იგი მაშინ გავაკეთოთ ეს არის გავეცი თუ არა პასუხი იმ კითხვებზე რომელიც ალბათ თქვენ გაქვთ მაგრამ მოდით მაშინ როგორ გავაკეთოთ ჯერ კითხვები იყოს და მე გავითამაშოთ ეს პატარა სცენა მსურველების საშუალებით თუ პირიქით გავითამაშოთ ბატონო გავითამაშოთ გავითამაშოთ მე ეს ესე იგი მაშინ მე სურველები ერთი გოგო და ერთი ბიჭი მსახიობები სასურველია რომ მსახიობები იყვნენ მნიშვნელობა რა კურს ასე რომ თქვენ სცენაზე ვერქებდა თაკიდან ა შეგიძლიათ რომ ცოტა სცენა ა ცოტა ერთი დარბაზი რომ რაღაცა კონტაქტი შეხოდეს თორე რაღაცა ბატონ გოგო იქნება თქვენ დაგვეხმაროთ მსახიობების მე ვამბობ რა რომ ნერგება და შეიძლება სინახლე ან თუ და არის მის სი დარბაშიც რომ რაღაცა იქნება მე ვთქვა მე ამობძავდი და აჩეს უკუცე ერთი გოგო არის შეიძლება არა მე რა ვიჩერ ერთი გოგო რა ვიჩერ არა არ მინდა და რაღაცე ლევანი, მე ესახლი? ვაშა.
რა არის საერთოდ სახიობისთვის ჩვენ გვაქვს რა იარაღი, რომ ზემოქმედება მოვახდინოთ. ეს ბატონ მიხეილისგანაც ვისწავლეთ, რომ ჩვენ რა გვაქვს, ეს არის ჩვენი სხეული, ეს არის ჩვენი ხმა, ეს არის ჩვენი ფსიქოაპარატი, თვალები, ის გამოსახული საშუალება, რითიცაც ჩვენ უნდა შევეცადოთ ზემოქმედება მოვახდინოთ მაყურებელს. ესე იგი სტრასბურგის ციში აქ ესეთის სამ ფრაზიანი ტექსტი. ეხლა მინდა გითხრათ, როგორი ძლელი ახლება დამახსოვრდა და ერთის მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის გამოცდა. მოდით შევთან ერთად ვთქვათ, ვიცურვით სცენაზე და ვცადოთ რა გამოვიდა. სცენა. იგი ბრუნდება სახლში. ჯერ ხოლმარი ამოცანის გარეშე ბოლოს ესე დაწერილი. ბიჭი ბრუნდება სახლში, კულისებიდან ისმის ხმა. ტრენი ტექსტი ხება. მოხვედი? პასუხი: ხო. კულისებიდან ხმა: როგორი იყო შენი დღე სამსახურში? პასუხი: კარგი. ვისად იყოთ? პასუხი: აი ეს არის ფაქტურად ტექსტი. ამერიკულ არის სამი, მოდით ჩვენ ზოგადად ეს ისე დგას, რომ შეიძლება ჩვენთან შეჩოვლები ვართ სამი რაღაცა. ეხლა დავუსვამ დიაფრაგმას, დავწერე და ყველა უნდა ფოკუსი მაქვს. გასულ ტექსტს მოდი კიდე შუ გავიმოვა დაჭექიდე სამგის. აი ამერიკაში ამას უწოდებენ cold reading, ესე იგი ტექსტები აქვს მსახიობებს და არანაირი პედაგოგი, მანამ პედაგოგამდე მივა საქმე, ესე იგი cold reading აიჩევენ ორი მსახიობი ტექსტს, დასწრებიან ერთმანეთის პირდაპირ და ამუშავებენ ამ ტექსტს, ტექსტის მოცულობის და მიხედვით. მოდით ერთ გავიმეოთ ტექსტი. ჩვეულებრივად ყოველგვარი თამაშის გარეშე უბრალოდ ტექსტი ვთქვათ. აი მე ვიქნები, მე მოგაკეთებ რეპლიკებს. შემოდი სახლში. მოხედი. არა, მე მომიყურებ. ხმა მაყვა თუ შეიძლება სცენაზე მივასწინოთ იქა. ხას გასმით, ეს არის ცოტა ესეთი, რომ cold reading არის, რომ თქვენი მეტყველების აპარატი გაახლოთ. აი ცოტა. მოხედი? კი. როგორი იყო დღეს სამსახურში? კარგი. ვისად იყოთ? და აქვე ვიტყვი, რომ სვათაშორის მადამ, ანუ უსპენსკაიას ერთ-ერთი მოთხოვნა იყო სტრასბურგი ამბობს, სცენაზე არ გახვიდეთ არასოდეს ისე, რომ კონკრეტულად არ იცოდეთ რა გინდათ, რისთვის გადიხართ სცენაზე, იმიტომ რომ თუნდაც ერთი ფრაზა თუ გაქვთ სათქმელი, მოიგონეთ წინაპირობა, თუნდაც არა რეჟისორს დაუშვათ იმის დრო, თქვენ თვითონ მოიგონეთ წინაპირობა და თავი ისე რომ გახვალთ სცენაზე, ერთი წამი იქნება თუ მონოლოგი იქნება თუ რა იქნება, უნდა იცოდეთ კონკრეტულად რისთვის გადიხართ სცენაზე. მოდით ახლა მაშინ აი დაუშვათ არავინ არ ყავთ, ხო? აი ეს არის ეს მოცემული პიროვა იგივე ამერიკაში, ხო? Cold reading. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ეს დიალოგი? აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ და თქვენ, ესე იგი, ცალცალკე თქვენ ვერ თუნდა შეთანხმდეთ, ხო, რომ რაღაცა პიმბონგივით გამოგიმოქმედებაში. არა, მოქმედება ეს შემდეგი ეტაპი, ეს Cold reading უბრალოდ აი შეთხართ, ხო? აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რა ხდება ამ სცენაში? ანუ ალბათ მეუღლეს უნდა სამჩე. ამიცით ჩვენ ეს მეუღლე არ არის, ეს არ არის ნათქვამი. ხო რა, წინაპირ სეთია მოხვედი, ქშია რაღაცა მოჯავი. კარგი ესე დასაშვები, რაღაცა უბრა ჩვენი, ესე იგი მეუღლე გუნდება სახში, თქვენ რა საკეთებთ? სამზარეულო შეგვიყოთ რაღაცა. ალბათ საკეთს, ხო? ესე ტექსტიდან გამომდინარე. აი გაითამაშეთ, აი როგორ ფიქრობთ, როგორ მოდიხართ თქვენ სახში და თქვენ როგორ ხდებით? ეს cold reading არავინ არ გეხმარება, თქვენ როგორ ფიქრობთ, ისე გაითამაშეთ.
ერთ-ერთი პირველი ესეთი ჩვენი მცდელობა სიტყვის გარეშე გამოგვეხადა ამბავი და დაგვენახა ორი სხვადასხვა ადამიანის ურთიერთობა, ეს იყო ბატონ ბუგისთან ერთად, მე მქონდა მთელი ციკლი ეტიუდების, ამას ჩვენ დავარქვით მისავლება, როდესაც ორი უცნობი ადამიანი ერთმანეთს ხვდებოდა და ამ ჩვენი მისავლებიდან გამომდინარე მაყურებელი ხვდებოდა ჩვენს დამოკიდებულებას ერთმანეთის მიმართ, ჩვენს ფიზიკურ მდგომარეობას იმ მომენტში, ჩვენ რითი მოვდიოდით აი ამ მომენტამდე და ასე შემდეგ. მე ხო ცოტა ხანში მოგცეთ თქვენ დავალოთ. დაიწყეთ. მოხვედი? კი. როგორი იყო დღეს სამსახურში? კარგი. ვისაუბროთ? კარგი, ძალიან კარგი. ეს არის cold reading-ის ის მაგალითი, რომელსაც თქვენ შეესრებით ამერიკაში მსახიობები ცდილობენ ბუნებრივად გაითამაშონ ესა თუ ის სცენა. იმის გამო, რომ ხანდახან დრო არ არის, რომ გაერკვნენ, ხანდახან არც კი იცნობენ, ერთმა გამარჯობა თქვია, ის გამარჯობა თქვა, ძალიან სასიამოვნოა თქვენი გასწრება, მოდი დავიწყოთ. და იწყება ტექსტის კითხვა. არაფერი სამსახიობო სტატუსთან, რომელს არ გააჩნია, ეს არის უბრალოდ მახსოვრობა და მეტყველებისთვის სალაპში. მოდით ახლა პირველი ვარიანტი ვთქვათ, იგივე ლი სტრასბერგის მაგალითიდან, შემდეგ გუეჩემ მაგალითზე გადმოვიდეთ. თქვენ მოდიხართ სამსახურიდან და წინაპირობა არის თქვენ ის, რომ კარგი სამსახური დაკარგეთ. ამ სამსახურზე არის დამოკიდებული სახლის ბინის გადახდა, თქვენ აი სახლში ცხოვრობთ, მეუღლე ლამაზად ცხოვრება შეეჩვია და აი ახლა მოდით გავითამაშოთ, თქვენ არის ამის შესახებ. თქვენ უბრალოდ ბედნიერი. მოდით გავართულოთ ახლა ცოტა, თქვენ ხართ ფერწი მეთ და რადგანაც საჭმელს აკეთებთ, ხო? ვითომ სუფრასთან მიგაქვთ, მოდით გავითამაშოთ ახლა ეს. თქვენ ფურისებით გამოდიხართ ფერწი მეთ და ვითომ ის არის მოგაქვთ წვნიანი ცხენი. ესე იგი თქვენი ამოცანა არის მივიტანო წვნიანი მაგიდასთან ისე რომ არ დავგვარო და ვარ ფერძიმე თავარი არის რომ ეს ყველაფერი ხო ეს ის ინსტინქტი რომ თქვენ მოდიხართ სამსახურ დაგარდით აბა შემოდით ეს არა ეს თქვენ მოდით აქედან რომ რაღაც სცენიური სიცე და ის ხო თქვენ შემოდიხართ იქიდან ის არ ნარები შეიძლება ამ კარიერაში საიდანაც იღება ხო ეს ეხლა ეს იმის გამო რომ ჩხარჩხარო ვაკეთებ ვიცი ეხლა თქვენ ეს გამოცდა არ ეს არაფერია შეიძლება პეტერეთე შემოვიდე მეგობარი მოდის თქვენთან ერთად რომელიც შემცირებაში მოყვა დასასრულებელი რაღაც სახში მოდით ესე გავაკეთოთ და თქვენ ფერწიმე ჩვენ შემოვალთ პირველი ფრაზა იყოს ესეთი არა პირველი ფრაზა დაიგებთ ხმას ჩვენ შემოვედით და თქვენ მოგაქვთ ფერში აბა გავითამაშოთ არი გარიგო შემოგვიდეთ. მოხედი. როგორ ჩაიარეთ იმ საფოსში? ერთი არის, მოდი გავჩეროთ. ეს ერთი. თქვენ არის გრამ. მოგოდით ერთად. თქვენ მოგაქვთ ის და თქვენ ეცადეთ, მოგვიყურებთ, თქვენ ეცადეთ რომ სუფრა დააწყოთ, დაგვიისწრეთ და თქვენ გეწრობათ რაღაცა სამზარეულოში, თქვენ უნდა ყველაფერი გააკეთოთ რომ მოასწროთ, ვერ მოასწროთ რომ დაგეთანხმებიათ სამი გაწყვილი, თქვენი ამოცანა უცებ დავაწყო ეს ყველაფერი და ეს როგორი იყო სამსახურში გამოვალი ფრაზები, ეს რა არის როგორი იყო სამსახურში ეს არის გამოვალი ფრაზა, ხო კარგი იყო სამსახურში ეს რა ქვია ხო, ასე შეიძლება დაარაფერ თქვენ არისით არაფერ. მოდი მე მაინც ვიყურებ ზოგ. კონცერტმეისტერი ყავს ხო ჩვენ? ძალიან სასიამოვნოა გავარტყმა. აი, მოხედი. როგორ ხარიათ საქართველოში? კარგად. ისაბილოთ?
ძალიან კარგი. ეხლა მოდით თქვათ იმაზე, რომ თქვენ ყველანაირად ცდილობდით დაგენახებიოთ ჩვენთვის, რომ თქვენ სამსახური დაკარგეთ, ხო? ფერმზე არის ცოლი. იქნება პირიქით გავაკეთოთ, რომ თქვენ ცდილობთ, რომ არ დაანახოთ ეს, იმიტომ რომ არიცით როგორ იმოქმედებს მეუღლე ამაზე, ხო? თქვენთვის თავარია, რომ არ ანერგიულოთ მეუღლე ამით. შეიძლება ვაფშე საერთოდ დამოუკიდებლად ეს ამბობ. შეიძლება კონცერტმეისტერის თქოს ზედაზე. კლასიკიდან ნებისმიერ როგორ იყოს დრამატიული თემა ესე. და ჩაიკოვსკის არ ვიცი. აი ზოგ რა თქმა უნდა. რაც თქვენ იცით და უკვე. სამი სიტყვა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ცხოვრებაში პაუზაც, ხო? ჩვენ არ ვაპარებთ ტექსტი, რომ თავარია დაწერილი ტექსტის გაცოცხლება, თავისი პაუზი, თავისი რეაქცია. ერთი კითხვა მაქვს. მეუღლე არის ფერმზე, ხო? თქვენ საჩვენ უბრუნდებოდით, ხო, ყოველთვის? მეუღლის კონსულტანტ. ხო, არის რაღაც ცხოვრებისეული მომოვიდა როგორ თქვენ ისე ვის გააკეთეთ, რასაც აკეთებთ, ეხლა თქვენ ცდილობთ ესეთი წინაპირობა, რადგანაც სამსახური და ხართ გათავისუფლებული, ხო? დაურემელი, გაუბედურებული, პირიქით დაივიწყეთ ეს ყველაფერი. ეს არის მოცემული პირობა, მაგრამ თქვენ ცდილობთ, რომ მეუღლემ არ გაიგოს ამის შესახებ, ხო? ამიტომ მოდით ერთი ფიზიკური მოქმედება რომ გქონდეთ, თქვენ შემოდიხართ სამსახურიდან გადათავისუფლდეთ, თქვენ შემოდიხართ, რომ მონახოთ ის ცნობა, რომლის მიხედვით თქვენ ვერ გადათავისუფლდებით სამსახურში კიდევ ორი თვე, ან ორი თვის ხელფასი კიდევ სახლში. სახლში გაქვს რაღაც არ ეს ყველაფერი. მოხსნეს სამსახურიდან, მაგრამ ვცდილობთ, რომ მოვიდეთ ისადილოთ, მონახოთ დოკუმენტი და წახვიდეთ. მოდით დასაწყისი გავითამაშოთ ისე, რომ თქვენ მოდიხართ მეუღლესთან, როგორც ხდები და მე გეტყვით სად რა როდის თქვათ. კი ბატონო. კი ბატონო, მე ისე და როგორც რა ქვია, თქვათ რომ თქვენ ხართ როდის ვერ დადია კალენდრო მეცმე, ხო? ხართ ვანახევარი, მაგრამ ცუდად წესი. მაგრამ ძალიან და ეს Тикшия, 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 чара, тикшия, тикшия. Эти тут, эти тут. Схели, тхэмши. ნაციოს თქვენ მიუდეგით ისე. ერთიზე ზონია, ზონი ხერხი. ნელა, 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 ნელა შემოგით, ძალიან ნელა როა. კოცნაზე. აი უბრალოდ აკოცეთ ეს არის. რაღაც მე მოვიდა. მე აკოცეთ უბრალოდ ეს. კი.
კი არის ისა რა ქვია მონახეთ რაღაცა ხო კი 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 ეს არის რა ის რასაც ეძებ არ არის ეს რასაც მოგმერები როდესაც ეს როგორ ჩაიარა დღემ სამსახურში დაჯიქით ჯერ ესეა თქვა ხო დაჯიქით და დაიწყეთ რაღაც დაჯიქით ხო დაჯიქით უკვე ათქენ არ გიდათ რომ დაჯიქით და დაიწყეთ ახლა ეს ჭამო ესეთი მეუღლე და ეს დაიწყეთ ჭამო ხო აი წავიდა მეორე ტექსტი და უშენ. ხო, რუთე ვერ ჩავთ. როგორ ჩაიარა, წავიდით. როგორ ჩაიარა ეს არის ის კი არა სამსახურში. ეს არის ტექსტი გემრიელია? არა, გემრიელია არის სხვა ტექსტი, რითაც ეუბნებით იმას. როგორ ჩაიარა სამსახურში? როგორ ჩაიარა სამსახურში? ნუ პრობლემა და როგორ ჩაიარა სამსახურში? ეხლა არის ის მომენტი, უთხრა, არ უთხრა. ეხლა ეს არის სახიობზე დამოკიდებული. პაუზა დავიჭირო. რა ამიტომ აი ეს პორტფელზე, აი ვაჩვენეთ ერთი რა. ჩაიარა თქვენ სამსახურში. არა, იქე გებრიელია ეს. ჩაიარა თქვენ სამსახურში. უპასუხეთ იცით როგორ? ვაი რა გებრიელია. კარგად. კარგად. ნერვიული ჩამომიგდი. ხო რა არის თქვენ ტექსტი? ხო, და გაგიკვირდათ, რომ ეს მეუღლეს აუჭამი არასოდეს და. კარგია, ხო? სტოპ, და პარტიურად იმ პატარა დროში ემოციურ პირობებში მე მგონი ტაშის ისე ტექსტი, ოღონ სიტუაცია. თქვენ თემზიმე დაрахავთ. თქვენ გაეჭვები, რომ მეუღლე ან თქვენი გოგო ხავთ. როგორ შემოგვიწევა შესაბამისად? შესაბამისად შეიძლება მოდი ჯერ WhatsApp-ით და მე თქვენ ხართ სააბაზანოში, თქვენ ხართ სააბაზანოში, თქვა ეხლა მიიღეთ შხაპ და რაც უდრით მოკავთ თავი წესრიგში არა არა უკაცრავ ვიდე ხო თქვენ თუ გა ეს გადავიწყო თქვენ თუ გა ეჩვენე რომ მე უბრალოდ ხალხს ალბათ ესე ახლა იმათ რო წასწროთ ხო ფაქტია მოდი დავწყოთ ეს რომ დაიწყოთ თქვენ და თქვენ შუმად შემოდით და გაინტერესებთ რას აკეთებს თქვენ არ გამოხვიდეთ სცენაზე. არა, არა, თქვენ სადღაც ხართ, თქვენ გამოდით და მონახეთ თქვენ როგორც იმ ანეკდოტში. სადანის ჩემი მეუღლე. დავიწყოთ ახლა. გეტყვით როდის შემოვიდეთ. დავიწყოთ. მონახეთ მეუღლე და დაიმალეთ რომ ეს მოდი იცი და ეხლა ისნა დაიმალეთ სახში რომ იქნებ გამოვიდეს საყოველთან ერთად ხო არის ის ხოლმე გამოდით და ფათრო თქვენ სარკეში ხო საკებად ხო მოდი სარკეში დაინახეთ უკან მომოვალი ფეხაკრებით თქვენი მეუღლე თუ რაღაცა ეს რა ქვია და წავიდა პირველი ფრაზა აქედან მე არა დაინახეთ და გაგიგვირდა ხო ხო მაგიდან შეგი ეს თქვენ სპეციალ გინდათ სარკიდან ელაპარაკეთ გინდათ მოუტრიალდით ეს უკვე უბრალოდ ჩვენ არ დაგვიგავს უბრალოდ როგორც წავა შეიძლება ვერ ყურადღება მაინც თქონდეთ
ხო დაინახა კიდე გამოვიდა ხო გეუბნება მოხვედიო და თქვენგან დიდი ეჭვი რომ ის ვიღაცა საზიზა არის იქ და მოდით ესე გავაკეთოთ რომ თქვენ ელაპარაკებით თქვენ კონცენტრაცია და აბა ნახოთ რა გამოვიდა წავით ისე ვიქით რაღაცა დაყენეთ ეხლა ჩარად შეიძლება რა ხდება არა ესე კი ნუ გაყვებით რომ საერთოდ გავიგოთ არ შევერ ჩავი არა აკიდე შეხედე არ არის ის დავუნდით ისე რომ არ დაგინახოთ უთვალთვალებ მიხვედი აი საერთოდ უთვალთვალებ მოდის უკან დავუნდით სერკოზაში თვითონ ზარაფერი არ ახსენო თქვენს თავს და წავიდე მეორე ფრაზა. აგიბრუნდით? როგორ ჩაიარა თქვენ სამსახურში? მოდით ესე თქვა, ესე გადავთვალოთ. თქვენ ემზადებით რომ სადღაც წახვიდეთ სამდღე, სახლში არ სამი. და ეს ყველაფერი იცოდა და როგორ ჩაიარა ის ზარაფერი და ძემე სადავა რომ ისადილოთ რომ წავიდეთ რომ აი ესეთი ის გავითამაშოთ. ამას ახლა მუსიკას დავუკეთოთ. ახლა ეცუდით. ჩვენ ახლა რა ქვია, თამაშობთ მოცემულ პიროვნებას. თუ გავითვალისწინეთ, მოდით ახლა შევცვალოთ ჟანრი, ხო და თქვათ ეს არის კომედია. და თამაშობთ კომედიაზე, ეს არ არის დრამა. მოდით იგივე ახლა თქვენ წადეთ, აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს რო იყოს უხმო კინო თავისი ესეთი ჩუქარდები. ძალიან და ცოტა აჩქარებულად იყოს. ეს არის ჩაიგი რომ მოგიწა. გამომიდა კარგად არის ჩაცმული თქვენ ხელი გაუწოდეთ და პატარა წაცეთება გაგეთეთ ისადილოთ და თქვენ სიმძარ.
მგონი აი მოცემულ პირობებში უზადოდ შეასრულეთ ის რაც გააკეთეთ აი ეს მოკლე დროში. დიდი მადლობა დახმარებისთვის და ამ ლისტრასბერგის სამფრაზიანი დიალოგის გაცხადებისთვის. თეატრთან დაკავშირებით ახლა ისე გადავალ ჩემ სამომავლო გეგმებზე რახანაც თეატრი დავიწყეთ. თეატრმა ნოსტალგია იცის და რადგანაც ბატონმა მიში ამ საშუალება მომცა მე ყოფილიყავი როგორც მსახიობთა ჯგუფში ისევე ექსპერიმენტალური დადგმები განმეხორციელებია როგორც რეჟისორს კონდა საშუალება დამედგა ჩემ პატარა პიესა სახელწოდებით კაბა სადაც ნიგერი ჭანკვეტაძე თამაშობდა როლს კონდა საშუალება გამეკეთებინა ერთი მსახიობის პრინციპზე აგებული რომეო და ჯულიეტა სადაც ფაქტურად ეცადა ყველაფერი მეთამაშა და რაღაცა ისეთი სახით ყოფილიყო ის მოწოდებული და ალბათ კი თეატრმა ნოსტალგია იცის ავიღეთ პიესა მოთხრობები გავაკეთეთ კომპოზიცია და გვინდა რომ ეს სპექტაკლი უკვე დავისოთ მოლაპარაკება ბროდვეიზე, არ ვიცით ის იქნება ოფ ონ ბროდვეი როგორი სახით ვისთან ერთად, მაგრამ მინდა ვთქვა რომ ეს იქნება ერთი ინგლისური ვარიანტი, ერთი იქნება ქართული ვარიანტი და ერთი რუსული, რადგანაც ეს არის რუსული კლასიკა და ქართულ ვარიანტში მე მინდა ვთქვა რომ ერთ-ერთ თავარ როლს ვიცი, ვინც ითამაშებს. ეს არის ჩემი მეგობარი დიდი ხნის, რომელიც უკვე დიდი ხანია მეუბნებოდა, აუჩ, ლევან ბიჭო, დაუდგათ რა რამე სურათებშიც. ჩემთვის მე რაც ვნახე, რაც მინახია, როგორ მუშაობდა ბატონი ზურა, არა იმიტომ რომ მამა ნათამაშე ფარაჯანოვის ფილმში და მინდა ვთქვა რომ ზურას რატო ზურა, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ჩვენ ერთერთაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ ერთი სკოლა გავიარეთ და ეს არის ალბათ მთავარი და ის დღესდღეობით ამის ესე საწენად სხვა მარგაიგოს, მაგრამ არის ქართული თეატრის და ხელოვნების ერთ-ერთი ლეგენდა. იმიტომ რომ ეს თი მსახიობები ძალიან იშვიათი ძალიან მოვლენა ქართულ ხელოვნებაში. ესეთი იყო ბატონი რამა შხიკვაძე, აქვე გამოსერებ ბატონ რამასთან მეგობრობა მაკავშირებდა ფილმ შავი პრინცის შემდეგ, სადაც მე პუშკინს თამაშობდი, ბატონ რამაზი თამაშობდა დანტესის მამობილს, ულამაზესი ანასტასია ვალაჩკოვა თამაშობდა ნატალის და რა ვიცი ბატონ რამაზის ბევრი გასახსენე, რატომაც დღეს ვიღაცამ გამახსენა და მინდა გავიხსენო ერთი ეპიზოდი. არაერთთან კავშირში არ არის გადაღებასთან, უბრალოდ ბატონ რამაზიმ რო გაიგო ჩამოსული ვიყავი თბილისში ამერიკა და არა კაცო აკოფის რა და არ მომივიდე ჩემთან, მაგრამ როგორ არ მომივიდე არ შეჭამო არაფერი კაცო, არ გავაწო ყველაფერს მოხალჭებდა ივედი ბატონ რამაზისთან მოსაც გამწესება. მივედი ბატონ რამაზ სუფრაგაში მესამე სატრულზე. აბარა მოგაწუდო, მაწვილო, მომაწუდო რაღაც მეთავე არ გიქნა ამას. აბჭალო. რაც ხორცე. აბა მაშინ თევზელს მოგაწუდო პარტი მეთავე არა ბატონ რამაზ მალო. ეს რა მომივიდა კაცო? ნატაშა, давай, ხაჭაპური და მომაწუდო ხაჭაპური. არა ბატონ რამაზ აბჭალო. ის შევხედე. Пушкин возьми, айхе доки хмацвилу, авиде доки мис. А чикац айхе да авиде чикац. Асет ми мипаро панджерастан. Моди ерти ак. Да гадохе. Чабзади маше хмацвилу ეგ ბალახზე. Цай ბალახი შეავსე. Ну да მეც აქედან სამდღეს გეთქვი. Пата рамენის შემდეგ იყო დაურიკავდი. Ахна цай ბალახი ხო ეხლა მე და შენ. Иго ესეთი და ეს იყო უნიკალური კაცი, ლეგენდა. ქართული თეატრის და რა ვიცი ესეთი ლეგენდა სამწუხაროდ ლეგენდები მიდიან და ალბათ ეხლა არ ვიცი ბატონო გა რა გადავიდეთ შეკითხვებზე ხო? ხო არის რა მე? გავჟრებთ რა. ხო არა შეგვიძლია გავჟავოთ. შეკითხვები ისაც გა ა ნებისმიერი ხო პირადული და ეს
გავიგე და ამ ტიპის დავითავე საშოლები თუ დავიმოგდაულო ბროში და საჩი.